მივედით საერთო კონსენსუსამდე ამ დიალოგით და საუბრით ამ თაობაზე თავად მუსლიმანთა გაერთიანების წარმომადგენლები საუბრებენ. ჩვენ უზრუნველყოფთ ჩვენი მხრიდან, რომ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა საპარლამენტო კონტროლის გზით მიიღოს ყველა ეს ზომადება, რომელიც შესაძლებლობას გახდის, რომ რწმენის და აღმსარებლობის თავისუფლების კუთხით ეს კონსტიტუციით დაცული სიკეთე არ იყოს ხელყოფილი და დაცული იყოს ეს უფლება. ასევე გათვალისწინებულია სოფლის მოსახლეობის იმ ნაწილის აზრი, რომელიც მეჩეთთან დაკავშირებით აკეთებდა განცხადებას და განემარტა მათ, რომ იქ სადაც არის სამლოცველო სოფელ ნიგზიანში, ანუ კერძო ოჯახში, არ იგეგმება მეჩეთის მშენებლობა, არ იგეგმებოდა და ეს ინფორმაცია იყო მოწოდებული. შესაბამისად, ჩვენ ამ დიალოგით მივედით საერთო შეთანხმებამდე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ძალიან სწორად გაგებული და დაცული იქნება უფლება, რომ წმენის ამსარებლობის და საქართველოს ტოლერანტული ქვეყანა ოც მაგალითი იყო და არ მგონია. როგორ იქნება დაცული, რომ განმარტოთ? ლოცვის უფლება ბუნებრივია მუსლიმანებს, რომლებიც ასრულებენ ამ ლოცვას იქ, სადაც მათ ეს სამლოცველო, ამის უფლება აქვს და ამას ვერავინ ვერ დაუშლის და ეს უფლება კანონით, კონსტიტუციით, ევროპული კონვენციით დაცულია. შესაბამისად, ეპისკოპოსი, რომელიც ბრძანდებოდა გუშინ ჩვენთან შეხვედრაზე, ის განუმარტავს მრევლს ამას და ამ მხრივ სოფლის მოსახლეობაც ანალოგიურად საუბრობდა, ლოცვას ისინი არავის არ დაუშლიან და ვერც დაუშლიან. იყო არასწორი ინფორმაცია მოწოდებული, რომ იქ მეჩეთი შენდებოდა და ითქვა, რომ არ იგეგმება მეჩეთის მშენებლობა და ეს არის სამლოცველო. სამლოცველოში ბუნებრივი ადამიანებს არ უფლება იოცა. შესაბამისად, მე ვფიქრობ, აი სწორად ინფორმირება ამ საკითხის ირგვლივ სოფლის მოსახლეობის არის ამ უთანხმოების განმუხტვის ყველაზე კარგი საშუალება და ეს დიალოგი და ეს ფორმატი, რომლის ფარგლებში ჩვენ მოусმინეთ ყველა დაინტერესებულ ხალხს. მედიატორის ფუნქცია გვაქვს ბუნებრივია და მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორად ამირჩიეთ ეს ტაქტიკა და მივდივართ შედეგთან და მივედით ამ შედეგებამდე. ძალიან სამწუხარო არის, რომ ადამიანის უფლებათა კომიტეტის წევრებს ბოლომდე არ აქვთ გაცნობიერებული ის პასუხისმგებლობა, რომელიც მათ აკისრიათ. დღევანდელ შეხვედრაზე ნაცვლად იმისა, რომ გვემსჯელა კონკრეტულ ადამიანის უფლების დარღვევაზე, ეს არის ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება, აღმსარებლობის თავისუფლება, რომელსაც ძალიან სამწუხაროდ ადგილი ჰქონდა სოფელ ნიგზიანში. სამწუხაროდ კომიტეტმა ვერ შეძლო სათანადო შეფასება მიეცა ამ სიტუაციისთვის. მეორე, ჩვენ ვერ დავინახეთ კონკრეტული მზაობა კომიტეტის მხრიდან, რომ მათ რეაგირება მოახდინონ მთავრობაზე იმ თვალსაზრისით, რომ კონკრეტული პირები, რომლებიც ჩართულნი იყვნენ ამ კანონსაწინააღმდეგო ქმედებაში, მათ მიმართ იქნება რაიმე ზომები გატარებული და ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა ამ ყველაფრის შემდეგ იმის საკითხი, იქნება თუ არა დაცული და გარანტირებული ნებისმიერი საქართველოს მოქალაქის უფლება, იქნება ის მუსლიმი, იუდეველი, გრიგორიანელი თუ რომელიმე სხვა რელიგიური აღმსარებლობის წარმომადგენელი, მათი უფლებები იქნება თუ არა დაცული. იმ შემთხვევაში თუ კი ადამიანის უფლებათა კომიტეტი არ ახდენს სათანადო რეაგირებას, არაფასებს ადამიანის ამ ფუნდამენტური უფლების დარღვევას, როგორც დარღვევას და არ იქონიებს შესაბამის გამოვლენას სამართალდამცავ ორგანოებზე, რომ მათ მოახდინონ საკითხის ადეკვატური დარეგულირება, ძალიან სამწუხარო არის, მაგრამ შესაძლოა ჩვენ მოსალოდნელი იყოს სიტუაციის გამწვავება ასევე საქართველოს სხვა რეგიონებში, სხვა რელიგიური უმცირესობების მიმართ. საპარლამენტო კომიტეტი ვერანაირ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდა ვინაიდან. ერთადერთი გადაწყვეტილება, რომელიც შეიძლება სახელმწიფო მმართველობაში მიიღოს, არის მუსლიმების უფლებების დაცვა. ამიტომ მხოლოდ მუსლიმების უფლებები ირღვეოდა ამ შემთხვევაში. წმენის თავისუფლება ირღვეოდა ამ შემთხვევაში. და იმ ადამიანების პასუხისგებლობაში მიცემა, რომლებიც ლახავდნენ მუსლიმების წმენის თავისუფლებას. სხვა გადაწყვეტილების მიღების არანაირი სამართლებრივი მექანიზმი არ არსებობს. რა კი უშუალოდ ეკლესიები ჩართული და ეკლესიის წარმომადგენლები ამ თავდასხმებში, ასე ვთქვათ, მუსლიმებზე და სასულიერო პირები მონაწილეობდნენ ამ შემთხვევაში, ამიტომ მნიშვნელოვანი იყო საპატრიარქოს პოზიცია, რომ დაეშოშმინებინა საკუთარ სასულიერო პირები და როგორც ითქვა, ეს პოზიცია მიღწეულა. სხვა ჩარევას, ასე ვთქვათ, საპატრიარქოს მხრიდან
აზრი არ ექნებოდა ვინაიდან საქართველოს თანამდებობა მოითხოვს მუსლიმების უფლების გარანტირებას სრულფასოვნად ამ შემთხვევაში. შეთანხმება არის ეგეთი რომ საქართველოში მცხოვრებ არამ განურჩევლად ერისა და რწმენისა ყველა საფუძვლება რომ მილოცოს თავის სამოწველოში. ესეთი მეორე. ის არის ჩვენი სამლოცველო, რაც შეიძლება, ეს არის სახლი, სადაც გამოყოფილია დაახლოებით 20-30 წლის წინ ჩამოსახლებული აჭარიდან მიგრანტები, რომლებიც ცხოვრობენ აი გურამეზობლებთან და მე მინდა აღვნიშნო საქართველოში სხვადასხვა კუთხეში, ეს იქნება სამცხე-ჯავახეთი, ეს იქნება კახეთი თუ გურია, ყოველთვის მუსლიმი ქართველები ცხოვრობდნენ სხვა აბსალებთან ერთად, ჭირშიც და ხინშიც იყვნენ ერთად. რაც იგეგმებოდა, არც გეგმავთ და მეჩეთის აშენება თუ საჭირო დარჩება, ჩვენ რა თქმა უნდა მიმართავთ შესაბამის სამსახურებს, შესაბამის ხელისუფლებას რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ეტაპისთვის არც იგეგმებოდა და არც გეგმავთ სიმართლე იტყვი. იმიტომ რომ მუსლიმი მრევლი რაც შეეხება, დაშორებული იყო ცენტრალურ მეჩეთებთან, მოგახსენებათ წვიმა თოვლი და ასე შემდეგ ვერ გადაადგილებოდნენ 20-ისათვის და ამისათვის ეს არამარტო წელს დაახლოებით 3-4 წელია, სადაც აი მუსლიმი მრევლი სახლში, ერთ პატარა სახლში, ერთ ოთახში ლოცულობენ აუცილებელ ლოცვას, რომელსაც ყველა პარასკევის ლოცვა. ხართ უაღრესად მაგრამ ნამდვილად როგორ მოვიდოთ მერცხალი თამუნაკოს დღეს ისეთი შულობიანად ყველაზე ნორმალურად გადაწყდა როგორც უნდა ყოფილიყო. ინფორმაციის რარსებობის გამო რაღაცა ალბათ ინფორმაცია ნიუტონ და რაღაცა აი ესეთი შეცდომაში იქნება ჩემი ზოგი ფიგურული მეზობლები ძმები და მეგობრები შეცდომა შევანილი რომ მეთან დაგავშირებ გაიკვადრეს ყველაფერი და დიდი მადლობა ყველას თავს უხდი მადლობა აპირებ თუ არა სამართალ და არანაირად არან იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრების ვარდი იქ ვისხოვრობთ ძმურად გავაგზავნოთ იმ ოვაძრობას 22 წელია რასაც ვაგზავნოთ ირადად მე დიდ იმედს ვიტოვებ რომ აღარ იქნება ასეთი რამე აღარ განმეორდება ჩვენ შვილთა შვილებს აღარ გამოვეორდებათ ეს და დიდ იმედს ვიტოვებ რომ შეიგნებს ის ხალხი ვისაც ჩვენ არ მიმაჩნიებთ ქართველებად და გვაყენებენ ამით დიდ შეურაცხყოფას შეიგნებს ის ხალხი რომ ჩვენ ვართ ქართველები და ქართველი მუსლიმანები. ამაში მე მგონი ცუდი არაფერი არ უნდა იყოს. ამით მე მგონი არაფერს არ უშავებთ არც ქვეყანას და არც ხალხს. და ჩვენ დაპირისპირების ოფიციალურ საგანს ვერ გეტყვით, მაგრამ ჩვენი წმინდა და ყურანი გვასწავლის, რომ ჩვენ ქართველებმა ურთიერთ უნდა ვცეთ პატივი, სიყვარული, თანადგომა და ყოველთვის შერიგებისა და მშვიდობის მომხდენებას. ამიტომ მე მინდა დავლოცო ისე როგორც ქართველი მუსლიმები, ასევე მართლმადიდებელი მრევლი ყოფილიყოს უღრულოზეც ის ქვეშ ცხოვრება ჩვენი ქართველების. და ჩვენ დაპირისპირების ოფიციალურ საგანს ვერ გეტყვით, მაგრამ ჩვენი წმინდა და ყურანი გვასწავლის, რომ ჩვენ ქართველებმა ურთიერთ უნდა ვცეთ პატივი, სიყვარული, თანადგომა და ყოველთვის შერიგებისა და მშვიდობის მომხდენებას. ამიტომ მე მინდა დავლოცო ისე როგორც ქართველი მუსლიმები, ასევე მართლმადიდებელი მრევლი ყოფილიყოს უღრულოზეც ის ქვეშ ცხოვრება ჩვენი ქართველების.